სიყალბის, თვალთმაქცობისა და სიძულვილის წინააღმდეგ მე-17 საუკუნეში ჟან-ბატის მოლიერმა ნაწარმოები ტარტიუფი ანუ ფარისეველი შექმნა. ოსკარას კორშუნოვასმა კი ჩვენს რეალობაში ტარტიუფი ზმის დიაგნოზი დასვა. დიაგნოზი, რომელიც მაყურებლის დიდ უმეტესობას უკვე შეხრია, კორშუნოვასის თქმით, პოლიტიკის სფეროდან ვრცელდება. ავადმყოფობის შესახებ სპექტაკლი კი თავად მას ეკუთვნის. დადგმა, სადაც ვიტაუტას ნარბუტასის შექმნილი მწვანე ლაბირინთი თეატრალური ქმედების სივრცეს ქმნის, მსახიობებისა და რეჟისორის იდეას კომედიად აქცევს. კორშუნოვასმა მოლიერის კომედია დღევანდელი დღის პერსპექტივიდან დაინახა. იგი მას შესაბამის კულტურულ კონტექსტს და დღევანდელ პოლიტიკურ რეალობასთან ალუზიებს მატებს. სპექტაკლ ტარტიუფი კი თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალის 2019 წლის სეზონი დაიხურა. ფესტივალის მე-11 წიგნი თუ მე-11 ცხოვრება დასრულდა. ჩვენ ძალიან გვაყოფილი ვართ მაყურებლით პირველ რიგში და კიდევ ერთხელ მე-11 წელი უკვე მას განსაკუთრებულ მადლობას ვუხდით, იმიტომ რომ წელს მაყურებელი ძალიან ბევრ სიახლეში და ექსპერიმენტში წამოყვა და კიდევ ერთხელ როგორც ჩანს მაყურებელი თავისი აზრით, თავისი გრძნობით, ემოციით, შემეცნებით ბევრად უფრო წინ არის, ვიდრე ჩვენ ეს ხანდახან გონია ხოლმე. მთავარი პერსონაჟი ტარტიუფია, რომელიც ქმნის ახალ ორგანოს, მაგალითად პოლიტიკაში ყველაზე ის და ქმნის ახალ ტარტიუფს. ტარტიუფი არის პოპულისტი, მთავარი ძალა, რომელიც მართავს ტრამპს, პუტინს და ასე წარმოიქმნება ახალი სამყარო ტარტიუფიზმი. ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, რომ პოპულიზმი კარგია ხალხისთვის, მაგრამ ვაკეთოთ სულ სხვა რამ. ტარტიუფიზმი არის ოლიგარქი, ისინი კი აშენებენ ტაძრებს, საუბრობენ უფალზე, მაგრამ არაფერს აკეთებენ იმას, რასაც ღმერთი განაღობს. ტარტიუფის ზნედაცემულობა იმდენად შემზარავია, რომ ავტორი მთელ ერთ მოქმედებას ანდომებს მისი გამოჩენის შემზადებას. ტარტიუფის სიცრუე მხოლოდ პიესის კონტექსტში კი არ არსებობს. როდესაც იგი ორგონს ატყუებს, იგი მაშინაც თვალსაჩინოა, როცა მსახიობები მაყურებელთან თამაში შედიან. ფესტივალი ეს არის ერთ-ერთი მთავარი საყვარელი და სიხარული ჩვენი ქალაქის და ქვეყნის და მართლა და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო პირველ რიგში ორგანიზატორებს ამ ფესტივალის და აცოცხლებენ ამით ძალიან ქართულ თეატრს და ყველას ვინც გვერდში უდგას ფესტივალს და ეს არის ძალიან ძალიან დიდი გამარჯობა ჩვენი რომ გვაქვს ესეთი ძალიან მაღალი დონის ფესტივალი. ცენტრალური ფესტივალი ყოველთვის ძალიან საინტერესო და მრავალფეროვანია, რაც არ მარტო ხელოვანებს, ამ ზოგადად ყველას ძალიან უხარია და გვიხარია ხოლმე. დღევანდელი სპექტაკლი ნამდვილად იყო ძალიან კარგი ფინალი ამ წლევანდელი ფესტივალის და ტარწუში ალბათ ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური პიესა დღესდღეობით, მეთუმეტეს, იმიტომ რომ ძალიან ეხმიანება დღევანდელ დროს. ზოგადად ჩემთვის ლიეტოველების თეატრი არის განსაკუთრებულად ახლობელი და ძვირფასი, იმიტომ რომ ნეკროშუსი, კორშუნოვასი, რიმას ტუმინას ესენ ჩემი საყვარელი რეჟისორები არიან და ისეთი გახარებული ვარ, რომ დღეს მოვედი და ვნახე ეს სპექტაკლი, იმიტომ რომ რაღაც ვირტუოზული არტისტები იდგნენ სცენაზე, რომლებიც ისეთი სხეულის ფლობით, ტემპერამენტით, რაღაცა სისხარტით თამაშობდნენ, რომ აი მეცოდება ყველა ის თეატრალი, ვინც ვერ მოვიდა და ვერ ნახა დღევანდელი სპექტაკლი. შეგახსენებთ, რომ თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი 2009 წლიდან იმართება. წლევანდელმა სეზონმა კი არაერთ გამორჩეულ სპექტაკლს უმასპინძლა.